გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით და განსაკუთრებით მინდა მივესალმო ყველაზე თავდადებულ, ყველაზე ერთგულ, ყველაზე ასე რომ ვთქვათ მადლიერ ქოც გამправებლებს და ქოც პარტიის რა ვიცი ლიდერებს თუ რა ვიცი ეჯანდა მოუწოდო ამ ხალხს მოკლედ განსაკუთრებით დიდი ქოცები რო არიან რა აი ამ კატეგორიას მინდა მივესალმო და აი ძალიან დიდი ამბავი გასწდა წუხელ საღამოს და სიმართლე გითხრათ აი პირდაპირ გეტყვით რა რომ გაუგნებული ვარ აი მე პირადად გაუგნებული ვარ იმ მასშტაბებით რომელი მასშტაბის კორუფცია დანაშაული საერთოდ არ ვიცი რა ქვია ამ ყველაფერს რომელიც აი ახლა სამზეოზე გამოვიდა და თქვენ ხო ხვდებით რომ ეს კონკრეტული ეს ერთი დანაშაული არის მხოლოდ აისბერგის წვერვალი წვირი ზემოთ თუ არა იმის ქვევით რა ხდებოდა რა ხდება და რა შეიძლება კიდე მოხდეს ეს უკვე ცალკე საკითხია და ცალკე თემაა და გაუგნებული ვარ ხალხო რით იცით როდესაც აქ საუბარი არის რაღაცა მოპარულ 10,000-ზე, 20,000-ზე, 1 მილიონზე, 2 მილიონზე, 3 მილიონზე, 10 მილიონზე, 100 მილიონზე კი არა ხალხო აქ საუბარი არის 2 მილიარდ ლარზე ეს რა მასშტაბია იცით? აი მარტო ამ ერთი კონკრეტული დანაშაულიდან ერთი კონკრეტული აი ამ დანაშაულიდან რო ავდგეთ ახლა ჩვენ და ეს ფული გადავანაწილოთ საქართველოს მოსახლეობაზე თითოეული ქართველი საქართველოს პასპორტი ვისაც აქვს ამ ხალხზე რომ გადაანაწილოთ ეს ფული ოჯახზე არ მაქვს ლაპარაკი მარტო ამ კონკრეტული დანაშაულიდან მიიღებს 540 ლარს ანუ იმხელა მასშტაბის დანაშაული არის მომხდარი ქვეყანაში რომელ ქვეყანასაც ყავს არ ვიცი მერე გეტყვიან მანქანების ბუმიაო ესაო ისაო დებილი უნდა იყო ადამიანი რომ საქართველოში გაჭირვებულებს ვერ ხედავდე ხო ოფიციალურს გეტყვით ოფიციალურ სტატისტიკას გეტყვით კაცო სადაც 70% სიღატაკის ზღვარს მიღმა არის პლუს 10% სიღარიბეთ ითვლება ის ყველაფერი და დანარჩენი არიან ჩაქცეული რა მილიარდელები მილიონერები ქვეყანაში სადაც 55,000 ბავშვი შიმშილობს საიდანაც ხალხი გარბის მაქსიმალურად გარბის ქვეყნიდან რომ თავი გადაირჩინოს ესე იგი სადაც ყოველ დღე სოციალურ ქსელში შეხვალ თუ ქუჩაში გაივლი თუ მათხოვრობა არის ქცეული ჩვეულებრივ პროფესიად იმიტომ სულ იძვრება ხალხშია ზოგს ამალი ჭირდება ზოგშია უჭირთ და აი ამ ქვეყანაში მომხდარი ერთი კონკრეტული დანაშაულიდან მასშტაბი რო აიღოთ ეს ფული რო გადაანაწილოთ ლამის მთელ ქვეყანას დააპურებდა ერთი თვე თქვენ წარმოგიდგენიათ ხუთსულიან ოჯახში დაახლოებით ესა რა ქვია 2700 ლარი შევიდოთ ელემენტარულად გეტყვით რომ ეს მასშტაბი იქნას გადანაწილებული და რა ვქნათ ახლა ქოცებო ჩვენ ეს დანაშაული ნაცების ბრალია გახარიას ბრალია შიგევროპელების ბრალია
ჩემი ბრალია თუ ვისი ბრალია ეგ ყველაფერი და რამეს რო იტყოდი და ახსენებდი როდესმე ქოცების კორუფციაზე, ქოცების დანაშაულზე, ქოცმინისტრების თავგასწიებულების ხიათ რო ფეხებზე კიდიათ, რასაც უნდა იმას აკეთებდნენ, და იზორია ყოფილიყო, გინდა სხვა მთელი საბოზეთი რა, გინდა გოგაშვილი ყოფილიყო, ან რას ამბობ? აი ნაცების დროს უნდა გენახათ თქვენ დანაშაული. აი ნაცების დროს თავდაცვის სამინისტრო როგორ გაძარცვა იმან რა ქვია კეზერაშვილმა და ნაცების დროს ეს ხდებოდა. სრულიად შემთხვევით. აი არავინ რო არ ელოდებოდა ამ მასშტაბებს, უცებ აგერ მოულოდნელად საღამოთი, ღამით ამ დროს წესიდარიგით დამთავრებული უნდა ყოფილიყოს ყველანაირი საქმიანობა, გამოდის პროკურატურა და აცხადებს, რომ თურმე ხალხო საქართველოში მოხდა ესეთი ამბავი და დაკავებული ყავს ერთი პირი ამ მასშტაბის დანაშაულს ქვეყანაში ყავს დაკავებული ერთი პირი. ანუ ეს ერთი ბოროტი, ეშმაკი, და სხვათა შორის ძალიან საინტერესო. ადრე იცოდნენ იეროგლიფები ლც, ბც, ბზ, ყვ, ყლ, ფჩ, ესეთი ინიციალები. ახლა მისი ინიციალებიც არ ხსენდება. არ შეიძლება მისი ინიციალის ხსენდეს. ადამიანი ბიჭო ამხელა უბედურებას აკეთებდა და გვიცხადებენ რომ თურმე ქვეყანაში მომხდა რა მუზარმაზარ დანაშაულში ერთი ადამიანი ყოფილა დამნაშავე ამ ერთი ადამიანის სახელი და გვარი თურმე არაა საჭირო იმიტომ რომ საჯარო პირი არაა სახელ და გვარზე თავი დავანებოთ აქ იმაზე ხო არა ლაპარაკი სახელ და გვარი ინიციალიც არავინ არ უნდა იცოდეს ქონდა თურმე ამ უბედურს ამ გაჭირებულს მოწყობილი ერთი პატარა ბუტკა სადღაც, კიოსკი, ჯიხური. და აი ამ ის პატარა ბუტკაში ეს ადამიანი, თურმე ეს დამნაშავე ადამიანი 2 წლის მანძილზე ყოველ დღე, მე გეტყვით ახლა რა მასშტაბებზე აქვს საუბარი. ყოველ დღე ახდენდა ერთი ბუტკა განუწყვეტლივ ეს შაბათ კვირის და ყველაფრისა რა ყოველ დღე ეს ადამიანი ახდენდა 1,700,000 ლარის კონვერტაციას ყოველდღიურ რეჟიმში ესე იგი წარმოიდგინეთ ხალხო ახლა თქვენ ეს ერთი პატარა ბუტკა ეს დამნაშავე, ეს ნაციონალი იქნება უეჭველად, იცოდეთ რომ იქნება ნაციონალი. მიშას ის და ჯერჯერობით არაა გასაფასებელი. ეს ერთი პატარა გასუსული ნაციონალი თავის ბუტკაში ჩაკეტილი გადაიპარებოდა. ისე რომელი ქვეყანიდან შემოდიოდა ეს ფული? ძალიან საინტერესოა. საიდან შემოვიდა ეს 2 მილიარდი ლარის ეკვივალენტი? საიდან შემოვიდა? ჩვენ სულ მივიცი 4 ქვეყანა გვყავს მეზობელი 4 ქვეყანა და ზღვა იქ ჩავიზღვა ამ ქვეყნებიდან შემოდიოდა ჩემოდნები ხალხო თურმე ჩემოდნები მანქანაზე ქონია ცაცხა აკრული იქ და მანქანას ამ 2 წლის მანძილზე აკრავდნენ თურმე ამ ფულების იმას რა ქვია სტანოქს ხო და შემოსისინდებოდა მანქანა შემოვიდოდა და არავინ არაფერი არ მიწვია მიქონდა ამას ბუტკაში ეს ბუტკაში ახდენდა თურმე ამ ფულების გაკეთებას ის ბიზნესი იმას ქონია რა ძია ასე და ჩუმად ფულები შემოაქვს მე რა გინდათ ხალხო ქვეყნიდან ფული ხო არ გაქონდა ქვეყანაში ფული შემოქონდა ეს დადებითი მოვლენაა ქვეყანაში ფული შემოდიოდა აბა რა გინდათ ახლა თქვენ იმდენი სამუშაო ადგილები რო იქნება აბა როგორ ინვესტიცია ხო გჭირდება
და წარმოიდგინეთ, ეს ერთი ნაციონალი ვიღაცა ასე ისე ჩუმად შემოდიოდა, ჩემოდიოდა ფული შემოქონდა, აკონვერტირებდა და ასე იჩალიჩა ამან მის პატარა ბუდკაში, იბუნჩულა, იღუღუნა და ჯამში გამოვიდა 2 მილიარდი ლარი. ეს ახლა თქვენ უნდა დაიჯეროთ. რომ ბოროტმოქმედი იყო ერთი, იყო ძალიან მოხერხებული, იყო ძალიან მოაზროვნე, იყო ძალიან გაქნილი, ნაციონალები კრიშავდნენ ამ ყველაფერს, ასე ხდებოდა, თვითონაც ნაციონალი ყოფილა, თუმცა ნაციონალებს წირავდა ფულს. ახლა გაიგეთი უმორი და როგორც იქნა აღმოაჩინეს და დაი. ვის უნდა დააჯეროთ ბიჭო ახლა? ვის უნდა დააჯეროთ ეს ყველაფერი რა? ვინ უნდა ჭამოს? და მე მაჩვენეთ ის დედარძე მოწყნული ერთი რომელიმე ქოცი, რომელიც გამოვა ახლა და იტყვის ის რა შუაშია, ეს რა შუაშია, ის რა შუაშია, ეს რა შუაშია. ეხლა სინამდვილეში და რეალურად რაშია საქმე. აი ესენი არიან 2002-2004 წლებში, თუ არა მარტო იმ პერიოდში, მაგრამ უშუალოდ აი ამ მონაკვეთში, დროის ამ მონაკვეთში პასუხისმგებელი პირები ქვეყანაში. პირები. პოლიტიკური პარტიის თავმჯდომარე, ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი, ქვეყნის უშიშროების მინისტრი, იმის რა ქვია, ეკონომიკის მინისტრი, იმის რა ქვია, ეროვნული ბანკის თავმჯდომარე. ხო, სხვანაირი ბუდკა იყო ჩემი ძმა. სხვანაირი იყო, ისა გია, რაღაცა ისეთი ოქროს ბუდკა იყო რა. და მისით ბარტყობდა ის ზღაპრებში რო გვაქვს წაკითხული რომ დაიძინებდა და თავთან გაიღვიძებდა და ფული რო დახვდებოდა ისეთი ბუდკა იყო და ტაბლა ქონდა კიდო ხელს დაარტყამდა ფული იყრებოდა მისით. კი მინახია მე აი ეს ხალხი ესე იგი გამოდის ქვეყანაში საბაჟომ არაფერი იცოდა. საბაჟო აზრი არ იყო ხალხო. საბაჟო ვერ ამჩნევდა. ამ ზღვა ფულის მასშტაბს შეხედეთ ხალხო. ვერ ამჩნევდა ამ ფულის შემოდინებას. საზღვარი, რომელიც გომელაურს ეხება, მოდებაში არ იყო, ვერ ხვდებოდა. არ იცოდა კაცმა ახლა ისე შემოქონდათ. უშიშროება, რომელსაც ევალება ქვეყნის შიგნით ყველანაირი გადაადგილება, გადმოადგილება ამ დანაშაული ჯგუფების ამისი მე ის ხო არა ბიჭო მიხვიდი ადამიანმა და 624 ლარი გადაახურდაო. უშიშროება არ იცოდა ქვეყანაში შავი ფული, ამხელა ფულის მასა, რომელიც დეპოზიტების 4% არის. უშიშროება არ იცოდა. ვერ ხედავდა შავ ფულს. რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არ იცოდა და ვერ დაინახა ეროვნულმა ბანკმა, რომლის უშუალო მოვალეობა არის, როგორც ამ ლიცენზიების გაცემა, ასევე ფულის მასის კონტროლი, ფულის მასის შემცირება, მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, მონეტარული პოლიტიკის დაშვება და ასე შემდეგ. არ იცოდა, თურნავა. არ იცოდა ამის დედა შევეცი მე. და იცოდა, იცით? მაგრამ იგი ნაციონალი იყო თავის დროზე. ეს იყო ნაციონალი. ნაციონალებზე აქვს გადარიცხული 2012-ში 45,000 ლარი. ნაციონალია იგი და დივერსიას აკეთებდა ჩუმად. სინამდვილეში ეს ძუკანა, ეს კახპა, ეს არის ფეხებით ჩამოსაკიდებელი და ცეცხლი აქვს შესანთები. აი ნამახვანის თემაზე, როდესაც სრულიად შემთხვევით იქ აღმოჩნდა ეს ძუკნა და ეს მეორე სირი, ეს რას კაცის ფორმა ამას არ აქვს, ლაპარაკი კაცის არა, აზროვნება ამის არ აქვს და ვეუბნები პირდაპირ ბიჭო მოღალატე ხარ შენც და შენც სოფლის მეურნეობის და ეკონომიკის მინისტრები იყვნენ ამოსული და ხარ მოღალატე ამის გამო სე ასე შუშის თვალებით და თუ გინდა მოღალატე კი წამწამი არ უდოგდება ვანო ჩხარტიშვილის ქართველების მძარცველის ჩვენი ბაბუების, ბებიების, მშობლების, ნაცვალები ორი კაპიკი რო ქონდათ კომუნისტების დროს ბანკში შეტანილი ჭამელის, რომელიც ძალიან დიდი დაფასებული არის ივანიშვილიდან და ძალიან დიდი დაფასებული არის საპატრიარქოდან დაჯილდოებული. ამან არ იცოდა. ამანაც არ იცოდა ეგ ყველაფერი. ახლა გადავიდეთ ფინანსთა სამინისტროზე.
ფინანსთა სამინისტროც ამას ყველაფერს უბრალოდ ინვესტიციებში აღიქვამდა და რაში აინტერესებდა და როგორ აინტერესებდა, ვინ სად რა იყიდა, როგორ იყიდა, რანაირად იყიდა. ასევე ეკონომიკის სამინისტრო. კაცი შვილი არ აკვირდებოდა იმას, რომ ქვეყანაში მოულოდნელად გაჩნდებოდა დოლარზე მოთხოვნა. მოულოდნელად გაჩნდებოდა ლარზე უზარმაზარი მოთხოვნა, რომელიც ახდენდა ლარის კურსის ცვლილებას. გვახსოვს, მოულოდნელად კურსი ავარდებოდა, მოულოდნელად დავარდებოდა. რა ხდებოდა, რა ფინანსური მაკინაცია ხდებოდა, ვიღაცა ღატაკდებოდა უცე, ვიღაცა მდიდრდებოდა უცე. ეს მის გარდა. შეეკითხებოდი ბანკის, ეროვნული ბანკის და ამათ წარმომადგენლებს, რატო ხდება ასე სწრაფად კურსის ავარდა, ლარი თინეიჯერივით იქცევა, ლარი მცურავ კურსზეა, ლარი ასია, ლარი ისე. გაჩვენა არაფერია. სინამდვილეში ის ბოროტმოქმედი იმ ბუტკაში, მოკროს ბუტკაში ჩამჯდარი, იმას ცვლიდა, ამას ცვლიდა, აი ეს ერთი, რომელიც სახელ ჯერ არც ინიციალები რო, აი ეს ერთი ბოროტმოქმედი, აი შეგიძლიათ წარმოიდგინოთ სახელმწიფომ, როგორ სახელმწიფო ერთმა ბოროტმოქმედმა როგორ უნდა დააქციოს და ამას ჩვენ შეგვიძლია უყუროთ, ხედავდეთ და რაც მთავარია. აი ეს მთავარი ეს ოჩოპინტრე ამ ზოოპარკის მეთაური. აი ეს ოჩოპინტრე რა შვაშილოა. ამ ოჩოპინტრემაც არაფერი არ იცოდა ხალხო. ამანაც ეს საქმოდებაში არ იყო ეს კეთილი კაცი, დღედაღამე ფიქრებელი, დღედაღამე ესე იგი დარდში გასული ქართველ ერზე წმინდა ბიძინა, ღმერთო დაგლოცე, სანთელი დავანთოთ, გადაგვარჩინა, ნაცები არ მოდიან, ქუჩაში ხო არ კლავენ, იმაში ხო არ გაწამებენ, ხომ შვიდობაა ქვეყანაში. და აი ეს უნდა ჩამოს ამ გაშიმშილებულმა, გაძვალტყავებულმა ერმა, ამას უნდა უყუროს ახლა და გაოგნებული უნდა იძეს. შენ ხალხის ტვინი ვერ ხვდება, ფულის მასშტაბს ვერ ხვდება, ფულის მასის მასშტაბს ვერ ხვდება ხალხო. ზოგმა თვლა არ იცის ამ რაოდენობის, აკროფულზე არის ლაპარაკი. მართლა სერიოზულად გეუბნები, არ ხუმრობ. იმიტომ რომ არასდროს ცხოვრებაში იმას 624 მილიონი და 35 მილიონი ევრო და ეს გადააკონვერტირე და გადმოაკონვერტირე არის ვერ ხდება მისი გონება. არ გონია ამ ციფრებთან შეხება არასდროს. არც ეკნება. თელი ცხოვრება ეკნება სადარდებელი პური რაბერი იყიდოს 200 ლარი, 100 ლარი, ხახვი, კარტოფილი. მეტი არ იცის ადამიანმა, უბრალოდ არ მიცა სისტემამ საშუალება. და საქმე რაშია იცით ხალხო? ეს ერთი მომენტზე ხო არის აქ საუბარი, ეს ერთ მომენტზეა. ერთ მომენტზეა ლაპარაკი. და დანარჩენები რა ხდება? დანარჩენებზე ცალკე ვილაპარაკოთ. დღეს ყოველდღე რო ვიღაცას იჭერენ, ყოველდღე რო ახლა აღმოაჩინეს თურმე უზარმაზარი ქარხანა ყოფილა სადღაც კუსტარულად თურმე არყებს და იმგენს ვისკებს და სიგარეტებს ამდადებ და გორში თურმე. გუშინის გაზისის ქონიათ ვიღაცას. ამას როგორ ახერხებდა ეს ხალხი გასო? აგერ გუშინცინ დაიჭირეს კიდე და დღეში სამჯერ 4 დიდი მსხვილ ბარიგას იჭერენ ქვეყანაში. ეს აქამდე არავინ არ იცოდა. ქარხნები არავინ არ იცოდა ქვეყანაში რო იყო. გაზი არ იყო არავინ. ფულის მასის შემოდინება არავინ არ იცოდა. მოდებაში არ იყო. ბარიგები იყვნენ ქვეყანაში, არავინ არაფერი არ იცოდა. აბა მე უნდა მწოდნოდა თქვენი დედა შევეცი? პასუხს ხო არავინ არ აგებს. არც არავინ არ იცოდა. ახლა გახდა საჭირო ღმერთო დალოცე, აი დინარაძე და ღმერთო დალოცე ახლა ეს რა ქვია ეს ახალი შინაგან საქმეთა მინისტრი როა? ამათმა თუ არა. ეს ყველაფერი ახლა უკვე თურმე ღარიბაშვილის ბრალი იყო, ლილუაშვილის ბრალი იყო, გომელაურის ბრალი იყო. ამათი ბრალი არაფერი არ იყო, ახლა ვინც არის? ეს წინა ცუდი ოცნების ბრალი იყო. თქვენ შეგიძლიათ ამას დაუკვირდეთ სახელმწიფო როგორ დანაშაულებრივი სახელმწიფო არის გადაქცეული სულ და დანაშაულებრივ აი რაღაცა მაფიოზურ რაღაც 1000 სიმახინჯესთან.
და თქვენ გგონიათ ხალხო რომ ასეთ ქვეყანასთან, ასეთ ხელისუფლებასთან რომელიმე მთავრობა, რომელიმე პოლიტიკური და რომელიმე სერიოზული ბიზნესმენი დაიჭერს საქმეს? და სიმართლე გითხრათ, დარგის მცოდნეები, ვინც არიან, კარგად არიან გარკვეულები, არ ვლაპარაკობ მე აქ რაღაცა მოგონის, რასაც ვამბობდი, ხო ყველაფერი ახდა და ხო ყველაფერი ხდება. მისი პირით ამბობენ, ეს აისბერგის წვერია. ახლა გუშინ გადაბრუნებული მქონდა ყველაფერს უბრალოდ ვათვალებდი, მაინტერესებდა, იმიტომ რომ ჩვენ ხო ამაყი ქართველები ვართ. ჩვენ ხო ისეთი ამაყები ვართ, რომ ფინანსური და ეკონომიკური დანაშაული ეს ქართველს არ აინტერესებს რა. ქართველი არ გამოვა ქუჩაში და არ გააპროტესტებს შიმშილს, გაჭირვებას, სიღატაკეს. პიდარასებს გააპროტესტებს მარტო და იმას რა ქვია, მეტი არაფერი არაა თურმე ქვეყანაში საჭირო. და იმით რუსულ-უკრაინულ ღირსებებზე დაგიწყებს ლაპარაკს. ქვეყანაში იმდენი ეკონომიკური დანაშაული არის მომხდარი და ისეთი ეკონომიკური დანაშაულებები ხდება, უბრალოდ ამის ჩამდენები ცოცხლად არიან. ის გედუშას ის გაუკვირდათ, რომ ივანიშვილი და იგივე ცოცხლად რომ დაიწვენ, არ შემეწოდება. არ შემეწოდება, არც ივანიშვილი შემეწოდება, არც სააკაშვილი შემეწოდება და არავინ არ შემეწოდება 92 წლიდან დღევანდელ დღემდე ვინც შემიჭამა ქვეყანა ცოცხლად ნელპარზე რომ დაიწვან, არ შემეწოდება. იმიტომ რომ დამინგრიეს, გამიძარცვეს, გამინადგურეს, გამითახსირეს ქვეყანა და დედაუტირეს ყველაფერ ქართულს. და ქართველი კაცი იმენა გადააშენეს ამ შობელძაღლებს. ხალხო, ეს თურმე არაფერია. ეს კიდე არაფერია. წლიურად, აი ქვეყანაში დაახლოებით 200 მილიარდი დოლარის გათეთრება ხდება. გეუბნებით ისეთი ადამიანებიდან, ვინც ჩახედულები არიან ამ ყველაფერში. მაგრამ ახლა ამ მასშტაბებს ჩვენ არავინ გვიჩვენებს, იმიტომ ამაში სოფლიო ბანკი, სავალუტო ფონდი, ევროპის რეკონსტრუქციის ფონდი, ის ყველა არის ჩარეული. საინტერესო მომენტია 2022-2024 წლებში. რა ხდება ამ წლებში რო გადავხედოთ? ხო ვიღაცა ამაში დაინახავს იმას, რომ აი უკრაინაში ომიდან რუსეთს ფინანსური სანქციები ქონდა, რუსული ფულით ეთრდებოდა. არ გამოურიცხა. შეიძლება მასეც იყო. არ გამოურიცხა. მაგრამ ახლა დასათვლელია ერთი რამ. ეს უზარმაზარი ფული. ყოველ დღე რამდენი უნდა ზიდო? აკლემებით და ქარავნებით ეს ფულის მასა რო წარმოიდგინო. ხალხო წარმოიდგინეთ 2 მილიარდი. ანუ 20 ჯერ აღებული 100 მილიონი. უზარმაზარი მასშტაბებია, ზელა წარმოსადგენია. ეს რომელი ჯორკიდებულებით და ქარავნებით უნდა საპალნეებით ზიდო, რომელი საზღვრიდან უწყვეტლი. მარტო ამ კონკრეტულ დანაშაულს რო ქვეყანა შემოიტანა. და საიდან მოდიოდა? და საზღვარი ერთი მხრიდან ხო არ გამოდიოდა? მეორე მხრიდანაც ხო გამოდიოდა საზღვარს? არ აქვს მნიშვნელობა ეს რომელი საზღვარი იქნებოდა, საიდან შემოვიდოდა, ყველა მხრიდან ორი საზღვარი უნდა გამოევიდო. არ აქვს მნიშვნელობა. თუ ზღვიდან შემოდიოდა კონტეინერებით. და აი რა მინდა იცი გითხრათ? აი როგორი უსისხლო გამწირავი ქვეწარმავლები არიან. აი უბრალოდ რა ეს გინდა ნაცბანდა, გინდა ეს ქოცვა, ეს ბოზიშვილები, ვისაც ქვეყანა უყრიათ ხელში და ვინც ამ დანაშაულებრივ სინდიკატში არიან ჩართული, აი ამ წლების მანძილზე. აი როგორი ბოზიშვილები არიან ხალხო. ერთ გაჭირვებულ, გაღატაკებულ 3 მილიონიან ერს შიმშილში გაჭირვებაში, უწამლობაში ხდიან სულს ამ ქვეყნის ბიჭო. მონას მინიმუმ კი შეიძლება არ გააძღო, მაგრამ იმდენი მაინც უნდა აჭამო, რომ შიმშილით არ მოგიკვდეს. თუ არა, შიმშილით თუ გაგიწყდა, ერი მე რაღაც საქართველო არ დაგჭევ. აი ასე უყვართ ამათ საქართველო. და როგორ დამამცირებლად, როგორ სულში ჩაფურთხებით, როგორ აბუჩათაგდებით, როგორ იქცევიან თავიანთ ერს.
ჩვენ რო ახლა ერი ვიყოთ. ჩვენ რო ვიყოთ ერთად შეკრულები, ჩვენ რო თანამედროვეობის ქართველობა აი ახლა მარტო აი ამ დანაშაულის გამო ამდღა ერი გენოციდამდეა მისული. გენოციდზია ერი მისული, გენოციდამდე მიმდინარეობს გენოციდი. და ესენი მილიარდებს ვერ ითვლიან. ამათ უნდა ქოლავდეს. რაც ჩაუშესკუს მოუვიდა და მის ცოლს, იმაზე უარესი უნდა მოდიოდეთ ამათ. და აი დედას გეფიცები რო ვამბობდი, რომ ერთმა დამბლოკა რას ქვიაო, დამბლოკა კი არა, გამლანძღა, რას ქვიაო, შენო ეს ახსენეო, კრიმინალები როგორ ახსენე. რომ ისო კრიმინალს უფრო მეტი ისეთი თვალით უყურებ და ნახდათ ვამბობ. ამათ ყველაზე კაი პოლიტიკოს ქურდბაცაცა, აი ის მირჩევნია. ნახდათ მირჩევნია, იმიტომ რომ სამშობლოს არ ყიდის ის თუ იპარავს იმას ან იდეოლოგია აქვს ისეთი და იპარავს ან შია და იპარავს. ესენი ბიჭო სამშობლოს ყიდიან, სამშობლოს პარავენ, დაცინიან და სულ შეაფურთხებენ. ელემენტარულს გეტყვით ხალხო, ხო მაფია იტალიაში, ხო აი იტალიური მაფია აქედან მოდის და როდესაც იყო კარანტინობა, კომენდანტობა, უბედურება მაფია არჩენდა იტალიელ ხალხს. მაფია აჭმევდა და ასმევდა ხალხს, ვინც იყო კარანტინის დროს ჩაკეტილი და უჭირდა და ყველაზე იმაშვებოდა. არიგებდა საჭმელს. იაპონური ცნობილი კატასტროფულად, ესე იგი, დაუნდობელი უსასტიკესი მაფია იაკუცა. ფუკუშიმას ტრაგედია რომ მოხდა და ამდენი დაზარალებული ყავდა იაპონიას. იაკუძა ერთ-ერთი პირველი იყო, მაფია ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც გააფრთხებული მონაწილეობდა იმის რა ქვია ფუკუშიმას იმის ტრაგედიის ლიკვიდაციაში. როგორც ფინანსური კუთხით, ასევე ფიზიკური დახმარებით ყველაფერში ღებულობდა მონაწილეობას. არასდროს ისინი სამშობლოს და ერის ინტერესებს არასდროს არ აყენებდნენ წინ. კი, ქურდები არიან, კრიმინალები არიან. კი, მაფია დანაშაულებრივი ორგანიზაცია არის, კი ბატონო. არასდროს ესე იგი სამშობლოს ინტერესებს არ ყიდიდნენ საკუთარი ფულის გულისთვის. ელემენტარული ბიჭო, რუსი კრიმინალები აიღეთ თუ გინდა. აი იარაღის ბარონები რო იყვნენ. ბუტი რო ავიღოთ, აი ბუტი რო ბუტია, ის რო ავიღოთ ბუტკო. იარაღის ბარონი იყო დაიჭირეს ეჩალიჩე 2009 წელს ეჩალიჩებოდნენ ამერიკელები ქვეყნის წინააღმდეგ მიეცათ რაღაცა აღიარებითი ჩვენება და გარანტირებული ქონდა ამერიკაში ცხოვრება ხელის გულზე კარგად. 16 წელიწადი იჯდა. 16 წელიწადი იჯდა და საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ არ მიცა ჩვენება და საკუთარი ხალხი არ დააზარალა არაფრით და საკუთარი ქვეყანა. და ასეთ შემიძლია უამრავი ჩამოგითვალოთ. იმ ძველ დროიდან მოყოლებული შემიძლია გავიხსენო, რომ იყვნენ ისტორიაში ესეთი ქურდები, მაგალითად, ერთი იყო იტალიელი, რომელიც ლურში მოეწყო სამუშაოდ მხოლოდ და მხოლოდ იმ მიზნით, რომ ჯოკონდა მოეპარა და იტალიაში წაიღო, იმიტომ დავინჩისაა და საფრანგეთში რატო იყოს და მოიპარა და წაიღო. პატრიოტი ქურდი იყო, რომ წაიღო იმისთვის, რომ საკუთარ ქვეყანაში საკუთარმა ქვეყანამ დაიჭირა და ის ჯოკონდა იმას დაუბრუნა, ის ციხეში ჩააგდო. რატო ვამბობ ამას? თქვენ ვინ ხართ, ბიჭო? თქვენ რა უსისხლოები ხართ? თქვენი ჯილაგი მოვტყანე, მე ბიჭო. რა გადამძღარი და რა გადამსკვდარი ხართ? აქ ხო ერთ დანაშაულზე არის ლაპარაკი. ახლა ვიღოთ გინდათ ბარიგობის ამბავი. რაც მარტო ბოლო დროს აქ ამბები არის ამოყრილი ბარიგობაზე, კოლუმბია მიმიქარავს, ავღანეთი მიმიქარავს. თუმცა ავღანეთში დალაგდა სიტუაცია. ავღანეთში დალაგდა სიტუაცია, მოვიდნენ ტალიბები, დადეს ხელშეკრულება და ავღანეთმა ადგო და ისა რა ქვია, აჭრა ყაყაჩო და პური დათესა
ჩვენ იმიტომ ვიმაშვებოდი თუ გჭირდებოდა ომისთვის შემოტანილი ნარკოტიკიო თუ არა საერთოდ არ ვართო ფულის შოვნისთვის გვინდოდაო ამერიკელების წინააღმდეგ საბრძოლველად თუ არა ჩვენი ხალხის და ჩვენი ერისმტერი კი არა ვართო და საკუთარი ხელით გაანადგურა კი ბატონო აი 100%-ით გეუბნები ჩემო ძმაო ჟან შარდენის ჩანაწერები არის ზუსტად ერთი-ერთში დღევანდელობა. აი ერთი-ერთში დღევანდელობა როგორ გაოგნებული იყო საქართველოში გაჩაღებული საკუთარი შვილების გაყიდვით, დედის გაყიდვით. აი ასეთი გამაოგნებელი არსად არ ხდებოდა. მერე ბიჭო ვიღაცაში გაგინებთ, ვიღაცაში გაფურთხებთ, ვიღაცა ოლეოლას გიმღერით მართლა თქვენი დედის წყნა და მამის შიმშილი. მერე გაგიტყდებათ, რომ ვიღაცა მაგინებს და რატო გვაგინებთ? თქვენი დამპალი არსებობა, ქვეყნის ძარცვას, სამშობლოს გაყიდვას, აი 1000-ასეთ გადაგვარებას, გაძარცვას და საკუთარი ჯიბეების და თქვენი უჯიშო შვილების და თქვენი უჯიშო დედამოწყნული შთამომავლობის კაი ცხოვრებას უნდა მოხმარდეს, ერი უნდა გაწყდეს და ვიღაცა შეგაგინოს შეგინების უფლებაც არ აქვს თურმე თქვენზე, თქვენი დედას შევეცი და თქვენი გამთეთრებელი, გამპრავებელის დედას შევეცი, აღარ მაქვს სხვა რამეებზე საუბარი. მაქსიმალურად ხო კრიშავენ. მაქსიმალურად ხო ყველაფერს სათავისოდ ლაპარაკობენ ტელევიზიები მაგათია ადმინისტრაციული რესურსი მაგათია ბლოგერები არის თუ ეს ყველა ნაყიდი ყავთ ჯიბეში ყავთ ჩასული აბსოლუტური უმრავლესობა რაზეა აქ საუბარი ერთი ჟურნალისტური გამოძიება არ ტარდება რეალური ის ოპოზიცია როა ისიც ამათი ნაყიდია ის უშიშროება აჭმევს და ასმევს იმ ნოდარიკო მელაძეებს და იმასაც შეკვეთილი წინასწარ შეკვეთილი ისინი აქვს ჟურნალ ნიანგში როგორც აწერიებდა კგბ ხალხისთვის ცუდ იმას ისი არის ეს ნოდარიკო ეს ყვერნოდარასისა დადგმული სიუჟეტები თუ არა მაგის დებილი დედა შევეცი რო კითხო ამხელა აგენტურა და ამხელა ის აქვს და ჟურნალისტურმა გამოძიებამ ფულის მასის კონტროლი ვერ დაადგინა ამდენი ხანი ახლა დაადგენენ ალბათ ახლა კიდე მიცემენ იმას რა ქვია ამხელა უზარმაზარი მაყუთ შემოდიოდა და აი ესეთმა გამომძიებელმა ჟურნალისტებმა ეს ვერ დაინახეს ამდენი ხანი და ვინმე სხვა არ დაუძალებია ახლა ვინმე იტყვის იმას რომ ვინმე დააძალა ქოცებს რომ მოგეკლა ქოცი ამხელა კორუფციას კი არა იმას ვერ აღიარებიებდი რომ მაგათი დედამოწყნული მინისტრები და ისინი ჯარსფულს პარავდნენ და იზორიას ყუთნის სახლში რომ გერმანიის ელჩი ცხოვრობდა და შესახლებული გონდა რეესტრით დამტკიცებული ეს რო გეთქვა შენ გელანდებაო ბაც გეტყოდე ამხელა მასშტაბის კორუფციაზე ზედმეტია ქოცთან ლაპარაკი ამათი დაჩლუნგებული დედას შევეცი მართლა მე რა შეიძლება ქოც უთხრა რა შეიძლება ქოცე ლაპარაკო დაგიწყებს ბიზინამ ღმერთმა დალოცოს სამება აგვიშენა ამდენ სიკეთეს აკეთებს დაგიწყებს თქვენ დასირებულებო თქვენი დებილი დედა შევეცი ელემენტარული ამბიდან 2 მილიარდზე არის ლაპარაკი და ასეთი 2 მილიარდები რამდენია ქვეყანაში კაპიკის კაპიკებია გადმოყრილი ნაყიდი ყავხართ რაღაცა ერთ კაპიკშიც არ ყავხართ ნაყიდი თქვენ დედამოწყნულებო და მთელი ცხოვრება მონათახართ გადაქცეულები და რა დროს მესმის რომ იყოს სახელმწიფო დიდარი იყოს შვეიცარიის დონეზე ჰოლანდიის დონეზე ნორვეგიის დონეზე რომ ფული იმდენია ქვეყანაში არიციან საწაეულო არ კვდება ქვეყანაში ხალხი უფულობის გამო და შიმშილობის გამო და გაჭირვების გამო და ამის გამო არ კვდება ქვეყანაში ხალხი და კი ბატონო მოიპარონ და იპარონ და ვინ ვისპარავს და ვინ რას ათეთრებს გასაგებია ჩვენ ხო გაძვალტყავებული ერი ვართ ჩვენ ხო გადაშენების პირას გენოციდამდე მისული ერი ვართ რომელსაც გინდა ჩვენი ამ ყრუ საზოგადოებას გინდა არა აგერ ხელის გულზე დაუდევია ჩვენი რამდენი ქართველია გადმოყრილი როგორ მკურნალობენ უცხო ქვეყანაში 10,000-ობით სხვა ერი მკურნალობს
და გირჩენს სიცოცხლეს, შენი ერი გწირავს, შენი ქვეყანა გწირავს, თოთობავს, უარგის ქიმიას უკეთებენ, იმიტომ რომ ფული გაათეთრონ ამათი დედა შევეცი და ეს ხდება 10,000-ობით შემთხვევა. არა, ხმას ვერ იღებს დედა მოთხნული. არა შინია, არ გამოჩნდეს ტელევიზორში, ქვეყანაში დაბრუნდება პრობლემა, ჯერ ამათ უნდა ეხვეწო იქეთ, რომ მაგათი პრობლემები, მაგათი მადლიერება გააშუქო. აგათი მადლობა რო უთხრა იმას, ვინც სიცოცხლე გაჩუქა დედა მოთხნულო. ჯერ ამათ უნდა ეხვეწო. და მერე აჩვენებ ამ გადაშენების პირას ყოფერს და შენ გლანძღავენ. ბიზნესა შუაში აუიგრა, შუაში აიგრა, შუაში. დედა რა ცუდი ამბები ხდება. აბა მე ვარ შუაში თქვენი დედა შევეცი. მე ვარ, მე გპარავთ ფულს, მე გძარცვავთ, მე გიწყობთ კორუფციას. წადით ახლა დადეგით ერთიანად თქვენი დედა შევეცი და ხყაზეთ 51. მეტის ღირსი ხართ. სული უნდა გაგძვრეთ. საერთოდ არ უნდა დარჩეთ ამ ქვეყანაში. ვინც აი ამ აზროვნების ადამიანები ხართ. დებილი რო ხარ. დებილი რო ხარ, ავანტყოფი რო ხარ, დედა უნდა მოგიტყნას ამ სულთან ხუთავმა ურია ბაბა. და ესე დანაშაულებებს რომ იყვე ამ დალოცვილ ქვეყანაში რამდენი ხდება, იცით? რამდენი ხდება, იცით? უცხო ქვეყნის ჩართულობით, უცხო ქვეყნის გარეშე, შიდა კრიმინალური პოლიტიკური კრიმინალებით და ამათი და ღმერთმა დაგროცეს ბატონო ბიძინა. ფუი თქვენი დებილი დედა მოტყან. აი ნერვები მეშლება რომ ასეთი დებილი როგორ უნდა იყო ადამიანი და რამეს თუ იტყვი შენ ნაციონალი ხარ. ხარ არაფერი არ იცის. ახლა კალეძემ არაფერი არ იცის. ახლა იმან რა ქვია კობახიძემ არაფერი არ იცის. ახლა იმან დედა რა ცუდი ამბავი მოხდა ხალხო ეს რა მოხდა. ბიჭო თუ საერთოდ ერთი რაღაცა მინდა ვთქვა. აი რაც შეეხება ამ საკითხს, რომ ფულის შემოტანა გატანის ამბავზე ისეთი კითხვა იყო დასული, მართლა ქვეყანაში ფულიო შემოქონდაო, ხო არ გაქონდაო, ხო? ვინო ხერი? უამრავი შემთხვევა ყოფილა, უამრავი ქვეყანა ვიცი, სადაც პოლიტიკური პირების მიღება იქნებოდა, ბიზნესმენების მიღება იქნებოდა, აი ელემენტარულ იმას გეტყვით აგერ თურქეთში ტელმან იზმაილოვი რო იყო ესეთი რუსეთში მოღვაწე აზერბაიჯანის წარმოშობის ბიზნესმენი, უზარმაზარი ბიზნესზე ბევრად მეტი ფულის მფლობელი და რო გაიქცა ის რუსეთიდან თურქეთმა გაუღო კარები, შეუშვა და უთხრა შემოიტანე შენი კაპიტალი ჩემთან, ჩემ ქვეყანაში, მე დავიცავ შენ კაპიტალს, მე დაგიცავ შენ და ჩადევი ჩემი ქვეყნის ეკონომიკაში ფული და რა პრობლემა მე მოგხედავ. და გადარჩები იქ და დაჭერავს ყველაფერს, შენ ფულს ვერავინ შეერევა, სახელმწიფო გიდგება გარანტიაში. არსებობს უამრავი ოფშერები. არსებობს უამრავი შეთავაზება სახელმწიფოებიდან, რომ შენ ახლა ნებისმიერ სახელმწიფოს ვის არ ჭირდება ახლა ოფიციალურადაა გამოცხადებული გინდათ აგერ თავის დროზე საბერძნეთმა მიიღო ასე რომ მერეც და ბევრ ქვეყნებშია დანერგილი, მათ შორის კანადაშიც არის დანერგილი, რომ თუ ჩადებ ქვეყანაში რაღაცა დონის რაოდენობის ინვესტიციას გაძლევს მოქალაქეობას პირდაპირ და ლეგალიზებულია ეგ. ქვეყანაში რომ შავი ფული შემოგდიოდეთ, შემოსულიყო იმისთვის შემოსულიყო შავი ფული, რომ ქვეყნის ეკონომიკაში ჩადებულიყო ქართველ გლეხს, ქართველ ადამიანს, საერთოდ საქართველოს ეკონომიკაში ებრუნა ამ ფულს და ყოფილიყო იმის სიტუაცია, რომ კი შენ ჭირიმე, შენ გენაცვალე რაზეა ლაპარაკი, სხვაგან მოვიპარე, სხვაგან ჩავიდინე დანაშაული, მაგრამ შემომაგ და მომეცი საშუალება იმისი, რომ შენ გაჭირვებული ქვეყნის ეკონომიკაში ფული ჩავდო და მე ბიზნესი ვაკეთო და შენ როგორც ქვეყანაში არსებული პრობლემები მოაგვარ. ვინო ხე? მაგრამ ეს როგორი თაღლითობა იყო, იცით? ეს შემოდიოდა, თეთრდებოდა ფული საქართველოში და საქართველოსთან ოფიციალურად შემდეგ ირიცხებოდა და იგზავნებოდა სხვაგან. ჩახედეთ აბა მონაცემებს ჩვენი ქვეყანა, რომელიც
გამწარებული არის გზავნილებში და ემიგრანტების ხარჯზე. ნახეთ საქართველოსთან ფულის გადინება როგორ ხდებოდა ბოლო წლებში განსაკუთრებით. რამხელა ფულია გადინებული საქართველოსთან. ახლა თქვენ გაიხალხო მე ამათი ქოცის დამპალი ტვინის აზროვნება რთული არა ქოცის აზროვნება ეს პროგნოზირებადი ყველაზე ლაჩრული, ყველაზე მხდალური, ყველაზე გამყიდველური უნდა წარმოიდგინო და ეს შეიძლება გააკეთოს ქოცმა. ქოც შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ეს რომ საკუთარი გაყიდოს, მისიანი გაყიდოს. თუ ეს ყველაფერი რაც ბოლო დროს ხდება და ხორციელდება და ემსახურება იმას, რომ შეიქმნას ფონი საზოგადოებაში, გუშინაც ვამბობდი, მიუხედავად იმისა, რომ არ მგონია რომ ღარიბაშვილს დაიჭერენ თქვა, მაინც არ ვიცი იქ სიღრმეში რა ხდება თქვა და მაშინ შიდა დაუწერელი წესები დაარღვია ღარიბაშვილმა და ისმა ბანდამ, რომელსაც კონკურენტად აღიქონდა ივანიშვილი და ჩამოიცილა და ასე შემდეგ. თუ ეს ყველაფერი ემსახურება იმას, რომ ღარიბაშვილი უნდა დაიჭირონ და დააყრევიონ და მოწველონ, მაშინ გასაგებია, მას შეიძლება ახსნა მოეძებნოს, რომ ქოცები ამ წუთში ამუშავდებიან იმაზე, რომ ღარიბაშვილი იყო შეკრული ნაცებთან, იქ ანიტას ვიღაცა ფულს ურისხავდა, ხაბეიშვილს და ეს მე ვიცი, საერთოდ აი ქოცების დამპლური აზროვნება ვიცი, აი საიდან ვიცი, იცით? მაგათი შიდა სამზარეულო ვიცი, აი მაგალითად ერთ მომენტს გეტყვით, რომ როდესაც არ მინდა ეხლა სახელი და გვარი დავასახელო იმ სპორტსმენის, რომელიც რა თქმა უნდა მთელი ოჯახი ქოცები მომხრეები იყვნენ, ძალიან ცნობილი სპორტსმენი არის, კარგი პიროვნებაა, რა, ცუდი პიროვნებაა, სხვათა შორის და შეთავაზეს ქოცებმა, ესა რა ქვია, პარლამენტის არჩევნებში მონაწილეობა რა, ქოცების სიით ამბიჯს, ცნობილი სპორტსმენი არის. რომელსაც უთხრა უარი. არ მინდაო მე სპორტსმენი ვარო და არ მინდა პოლიტიკაში გარევაო. არ მაინტერესებს რა. არც ბაგაჟი მაქვს, არც სურვილი მაქვს, არ მინდაო რა პარლამენტში და სპორტსმენი ვარ, ჩემს საქმეს უნდა გავყვევო. ესე იგი, როგორც კი ამ ადამიანმა უთხრა უარი, მისი ოჯახის წევრები, მათ შორის ერთ-ერთი ღარიბაშვილთან საკმაოდ დაახლოებული ერთ-ერთი ოჯახის წევრი ადამიანი იყო, ერთ-ერთი ის გამოუშვეს სამსახურიდან, რა თქმა უნდა, ღარიბაშვილი წასული იყო და დაიწყეს იმ წუთში ლაპარაკი, რომ ეს თურმე ნაციონალებთან არის შეკრული, მისი ოჯახის წევრიც ნაციონალებს ხატავს. პარტიაში დაიწყეს ამის დაგეგმვა, მათმა გამპრავლებლებმა დაიწყეს ამათი ოჯახის ლანძღვა, გათახსირება, 1000 რაღაც არ ვასახელებ, შეგნებულად არ ვასახელებ ამ იმას, იმიტომ რომ წესიერი ხალხი არიან. წესიერი ხალხი არიან. და არ მინდა რომ ეს ღია გავხადო, მაგრამ მე გეუბნებით მოქმედების სტილს. იმ წუთში დაიწყეს აი გუშინდელი რომ მეგობრობით და ახლობლობით და იმით რომ ძმაკაცობდნენ და რო ახლობლობდნენ ამ ადამიანთან და ამ ოჯახთან, მეორე დღეს ლანძღვეგინება დაუწყეს ამ ხალხს, იმიტომ პარტიას ასე დაჭერდა. თუ ეს ყველაფერი მზადდება მართლა იმისთვის, რომ აი აქ ვინც არის ახლა გამოსახული გომელაური, ღარიბაშვილი, ეს ლილუაშვილი და ესე შემდეგ უნდა ჩაიფარცხოს, ну მაშინ გასაგებია ყველაფერი. თუ არა, ქოცები არავის არ ჩაუგდია იმ დღეში, რომ ეიძულებიათ კიდე თუ არა თქვენი მართლობის პერიოდში, თან როდესაც ყვიროდით, რომ ეკონომიკა აყვავდა და ასე ვარ და ისე ვარ, თქვენი ეკონომიკური დანაშაული გაამჟღავნეთ თქვენივე ხელითო. არავის არ უთქვი, ეს არავის არ დაუვალებია. და თქვენ თუ გონიათ, რომ ამხელა მასშტაბის ამბები ქვეყანაში ხდება ბიძინა ივანიშვილის გარეშე. ბიძინა ივანიშვილის გარეშე ხდება ამ ქვეყანაში, როგორც ამხელა დანაშაულის ჩადენა, ასევე ამხელა დანაშაულის გამომზეურება, იმათი დაჭერა, მაგრამ ძალიან შევძდახა.
ძალიან შემწდარ ხართ. ესენი პირდაპირ საერთოდ რა არის იცით, ახლა ჩვენ უკვირდებით სხვადასხვა რამეებს, ესენი სხვანაირად უყურებენ რა. ესენი სხვათა შორის დასავლეთშიც ასე უყურებენ ამ ყველაფერს, პირველ რიგში უკვირდებიან ადამიანის გასაგებია ხო, მისი იდეები, მისი აზროვნება, მისი პოლიტიკური აზროვნება, ყველაფერი, ჩემ თავზე მაქვს ეს ყველაფერი გამოცდილი და ვიცი. ადამიანის ფინანსურ შესაძლებლობებს, ფულადი წყაროები საიდან შემოდის და საიდან გადის. იმიტომ რომ ადამიანი მხოლოდ და მხოლოდ მარტო იდეებით, ხო, კი, საშიშია, რა თქმა უნდა, საშიშია, მაგრამ მას თუ არ აქვს ფინანსური რესურსი და შესაძლებლობა, ის ვერ შეძლებს ამ ყველაფერს რა. ელემენტარულ დიდგორობა დღეს ხო კარგად იცის რომ დამიჭირეს. დიდგორობა დღეს როდესაც დამიჭირეს. მე ხო სასამართლო დავები მქონდა კიდე ბედიხან და მეგობარმა გამომიგზავნა $300. მეგობარია ის ჩემ. რომ ადვოკატიო, რაღაცაო ხარჯებიო გექნება აქეთ-იქეთო და მარტო ხელა ადამიანი ხარო, ხანიქეთ, 1000 უბედურებები გადაგვდა, აგერ გუშინ წინ მამა დაასაფლავია, აქეთ რაღაცა, ხარჯებშიო გამოგადგება რაღაცაშიო. უმშევარი ადამიანი ხარ და დაგჭირდება ან ადვოკატზე, არამეზეო რა და გამოიყენეო რა. $300. ძმაკაცურად. რა გააკეთეს, იცი? ფულის მასას ვითომ ვერ აკონტროლებენ და არიციან სად. საერთოდ შეიყვანეს ეს პიროვნება შავსიაში და არათუ ჩემთვის, მისი სახელით, მისი ოჯახის წევრებზე ვერ ახდენ და ფულის გამოგზავნას. არავისგან დასამალი არ მაქვს დათო ლობჟანიძე ამერიკაში. აი ამ დონეზე აკონტროლებდნენ ესენი ადამიანის განადგურების, აი ფინანსური განადგურების, აი მას რა ქვია, სქემებს. როგორ უნდა გაენადგურებია, დაკტოვებენ უარსებს სამსახურია არა. შემოსავალი არა. ფულსაც ვერავინ ვერ გამოგიგზავნის. მეტი აბა იცხოვრე იარსები როგორც საცხოვრებელი და საარსებოა. ხა ადრე იმაზე იყო ლაპარაკი, რომ ამის შვილია და იმის შვილია და სამსახურში აღებულობთ და ჩემი ძმაკაცები და ნათლი მირონები სამსახურში არ მიიღეს. იმის გამო რომ ჩემი ძმაკაცები და ნათლი მირონები იყო. აი ასე მუშაობს ეს სისტემა და ეხლა ამას რატო უყურები ამ ყველაფერს? თქვენ გინდათ მე დამაჯეროთ ხალხო რომ ამ დედარძე მოწყნულების სისტემას ვიღაცა ბოროტი მანტიორი აქ გიას ქონდა დაწერილი რამდენიაო 1 მილიარდიო 5,000 კილოგრამი ფულიაო ნუ წონაშიო. ამხელა ფული შემოიტანა ჯორკიდებულებით და ასე მოაწყო და ისე მოაწყო. ხო და ასე გეტყვით ჩემო კარგებო რა. ამ ქვეყანას მართლა არაფერი არ იშველება. არ იშველება რატო? ამ ხალხის მოსახლეობის დიდი ნაწილი არის დამჯდარი მომლოდინე პრინცესა რო ელოდება იმას რა ქვია. თეთრ ცხენზე ამხედრებულ რაინდს, რო მოვა თეთრ ცხენზე ამხედრებული რაინდი და იხსნის მარტოობიდან, ბოროტი, ძალებიდან და წაიყვანს და გადარჩება. აი ესე ელოდება ხსნეს მოვა ვიღაცა თეთრ ცხენზე ამხედრებული რაინდი, რომელი რაინდიც დაამარცხებს ამ ბოლო ძალებს, გაასამართლებს ბიძინასთან, ნაცებს და ამათ ყველაფერს ტრიბუნალზე მიაყენებს, დაამყარებს საქართველოში წესრიგს და იქნება სამართლიანობა, იქნება კანონი და მისგან, როგორც მოქალაქისგან, უბრალოდ ჭირდება ერთი რამ. არჩევნებში რომ მიიღებს მონაწილეობას, თავარია ნდობა გამოუცხადოთ ამ თეთრ ცხენზე ამხედრებულ რაინდს და იქ მთავრდება ამის მეოცნები, აი ესეთი აზრების მფლობელი ადამიანის მისი ვალდებულება და მოვალეობა, თავარია ეს თეთრ ცხენზე ამხედრებული რაინდი არ შეეშალოს არჩევნებზე, მივიდეს, მოხაზოს და ჩააგდოს. დანარჩენში მისი პასუხისმგებლობა, მისი მოვალეობა, მისი წილი საქართველოს დაცვა, მისი წილი სიმართლის დაცვა, ეს არაა მისი საქმე. სხვისი საქმეა.
ხო და ჩემო ძმაო, თორნიკე სამშობლოს მიმართ პასუხისმგებლობას კი არა, ჩემო ძმაო, ერთ ელემენტარულს გეტყვი რა, ახლა პირველი შემთხვევა ხო არა მაგის, რომ მე თვითონ ამ ყველაფერთან დაკავშირებით მიწევს ბრძოლა ის პოლიტიკური სამოქალაქო აქტივიზმი. მე გეტყვი ერთ ელემენტარულ რაღაცას. Facebook-ებზე, TikTok-ებზე, იმაზე უამრავი პატრიოტი ქართველია რო შეხედო. აი რო შეხედო რომ მოусვინო სულ ქართულს, სულ ჯიგრუს, სულ საქმეზე რომ მიდგება ეს ამხელა უზარმაზარი არმია როგორ ცარიელდება გამოცდილი მაქვს ეს აქციებს რო ატარებდით პრობლემები როდესაც იქმნებოდა არ ცილდებოდა Facebook-ის პატრიოტიზმს ამ ადამიანების პატრიოტიზმს აი ეგრე ელემენტარულს გეტყვი ახლა 27-ში ჯვართამაღლება დღეს არა ვარ ფიზიკურად მაგეთ ხო ახლა რატო არა ვარ ყველამ კარგად იცის ამ დამპალი სისტემის გამო აპირებს ქართველთა დიდი გაერთიანება ტემურ გიორხელიძე და დავით ჭაბუკაშვილი და სხვები შეკრებას რუსთაველის მეტროსთან აქციის ჩატარებას ეროვნული გადაშენების პირას მყოფი ერის პრობლემებზე 27 სექტემბერი ჯვართამაღლება დღეს 3 საათი საჭიროა რომ შევიკრიბოთ უკვე დავიწყოთ ფიზიკური მოქმედება და გავცდეთ ლაივი იქნება Facebook-ის პოსტი იქნება თუ რა იქნება უამრავ 10,000-ობით ადამიანი უყურებს ამ ვიდეო ლაივებს ბლოგებს აი ნახავთ ერთი 27-ში რამდენი ადამიანი მოვა აი ნახავთ პირადი პასუხისმგებლობა სად მიდის მე აღმოჩნდება ისე რომ საერთოდ ეს ქვეყანა მოვაცილო ამის ქვეწარმავალი და შევეცი ამათი ვიდაყელში აი არ ვიცი რა გითხრათ ნახდათ არ ვიცი არ აინტერესებს რო კითხვა აინტერესებს და დარდობს როგორც აინტერესებს როგორც დაარდობს მე აღმოჩნდება ისე რომ ეს ქვეყანა სადღაც ერთეულების გადასარჩენი ხდება კრიტიკულ მომენტში და ის ერთეული ყოველთვის არის ღარიბი გაჭირვებული გლეხი შვილი რომელსაც უბრალოდ ძალიან უყვარს მისი ქვეყანა და ყოველთვის ასეთი ადამიანები გადაარჩენენ ქვეყანას თუ არა აი ეს ბოზიშვილები ხო ვინც ამ ქვეყნის სიკეთეებით სარგებლობენ ცხებიან და ვერ დაძღენ ამათი უჯიშო შთამომავლები და ესენი როგორც ქართველიერი თურმე ვალდებული არის რომ ხელის გულზე აცხოვროს ჟორდანიაში შთამომავლები და აგულაოს ბიძინასი და ამისი რა ქვია სააკაშვილის და ამათი უჯიშო შთამომავლები ისია მთელი ერი ვალდებული თურმე იმაში რომ ჩვენ ამ წმინდა კასტას ემსახურებს ის არ კმარად, რაცაც კანონიერად ღებულობენ 10,000 ლარი რო აქვთ ხელფასები, ის არ კმარად რომ მაგათი პარტიები არჩევნებში მილიონებს ღებულობენ, ის არ კმარად რომ თუ რამე ბიზნესია ქვეყანაში, თუ რამე შემოსავალია, ყველაფერი მაგათი როა, მაგათი პრემიები, მაგათი დანამატები, ეს არაა საკმარისი. ხო? ყოდა რო იცი ჩემო ძმაო მაგას ვლაპარაკო. ეს არაა საკმარისი. ტრანსნაციონალური დანაშაული არის მაგათი კიდე საწილო. რამენაირად გამოიყენონ ეს ქვეყანა, რამენაირად ფულის საშონად გამოიყენონ და ამ ხალხს, რომელი ხალხიც ქვეყანაში არსებობს, ეგ არავის არ აინტერესებს. მონახეს ამის მეთოდიც. მონახულია ამის მეთოდიც. არაა პრობლემა. დარჩეს საქართველოში 10%, 12%, 13% სინგაპურივით კი იძახდა ის სააკაშვილი თავის დროზე სინგაპურს უნდა დავამგვანო საქართველო და სინგაპურს და საქართველოს ერთმანეთთან დამგვანება ორი რამით იყო შესაძლებელი ახლა ეკონომიკური დონით მაგას დაჭირდებოდა ალბათ ერთი 50-70 წელი უწყვეტი ორმაგი ეკონომიკური რიცხვებიც და მეორე მხარე იყო ის რომ სინგაპურში ადგილობრივი მოსახლეობა არის სულ 13%. მონახეს ამათ ეს მეთოდიც. ამათ ჭირდებათ პასპორტით ქართველები.
ამათ. იმიტომ პასპორტით ქართველებს თვითონ აძლევენ მოქალაქეობას, თვითონ უქმნიან პირობებს და ჯერჯერობით სანამ თავიანთი უჯიშოს შთამომავლობა იქნება, ეყოლებათ მორჩილად. მე რა შედეგს გამოიღებს ეს შემოთესლილი ხალხი საქართველოში, რომელსაც ბინადრობები და მოქალაქეობები ეს უკვე აღარ აინტერესებთ. ეს არ აინტერესებთ, მიუხედავად იმისა, რა მოხდა აფხაზეთში ისტორიულად, არავის არ აინტერესებს, რა მოხდა შიდა ქართლში ისტორიულად, არავის არ აინტერესებს, რა მოხდა საინგილოში ისტორიულად, ეგ არავის არ აინტერესებს. რა მოხდა ტაო-კლარჯეთში სხვაგან. ეს უცხო ტომელების შემოთესლება, ჩასახლება რა მოხდა, ეს არავის არ აინტერესებს. სანამ თვითონ იქნებიან, მანამდე ექნებათ, იცით, აი ქვეყნის უზრუნველყოფილი ქვეყნის მმართველობა და ქვეყნიდან მიღებული შემოსავალი და აი ესეთი პრეტენზიები უამრავი ეყოლებათ ნაცებსაც და ქოცებსაც, რომლებიც არჩევნებში ვინდიან და ქართველის მაგივრად იცემენ ხმას. ამიტომ დაფიქსირდა ჩემო კარგებო, რომ ერი, რომელიც გადაშენების პირასაა, სადაც შობადობა არ არსებობს, სადაც ქართველი ქალები 20%-იც არაა, თუ 30%-იც არაა, ფეხბურთზე ქალები, რომლებიც ბავშვები უნდა გააჩინონ საქართველოში, ვინცა ამიტომ გახდა ეს ქვეყანა ამ ტოტალური მიგრაციის ფონზე და ყველაფრის ფონზე, ამიტომ გახდა ეს ქვეყანა, რომ თურმე 3.400.000-დან უცებ 3.900.000 თუ 3.800.000 გახდა აღდგენაში. ქართველს, რომელიც არის გენეტიკით ქართველი და ის, რომ უნდა საქართველოს მოქალაქეობის აღება, საქართველოში გამოაგზავნის მოთხოვნას საქართველოს პასპორტი მომეცი, იქ გამოცდებს მოუწყობს ყაველოღლი და მათი უჯიშო ხალხი. რა პრობლემაა? მე რა მოხდა? ასია ეს წესი კანონია და მიიღეთ კანონი. დექართველიზაციის საქართველოს ვერ ხვდება ამას ქართველი. არ მიხვდა ამას ქართველის ტვინი. არ შევიდა ეს ქართველის ტვინში. ამის ტვინში შევიდა მარტო ნაცი და ქოცი. 41 და 5. ბოკერია და ეს და ის და ამ ჰიჰიჰაში დედა მოეწყნა ქვეყანას, დედა მოეწყნა თვითონაც და ფეხებზე კიდია. ამის შესახებ. და ყველაფერი ისე მოარგეს, რომ ყველაფერი ცუდი წაახალისეს ქართველებში და ყველაფერი მარგინალური დააკანონეს და ყველაფერ ასე რომ ვთქვათ, პრობლემებზე და ყველაფერ გაჭირვებებზე ქართული მორალით გელაპარაკებიან, რომ როგორ იგინები, ამას როგორ ამბობ, ქალს შეურაცხყოფას როგორ ქალიცაა თურმე რომ დედარძე მოწყვლების ჭყარკავები და ეს თელი საბოზეც საჩათლახეთი რომლებიც ხართ ეს პოლიტიკური მეზავების კამანდა ამათი გამправებლები რამეს რო იტყვი რამეს ხალხს ჩაუდვეს თავში რომ ეკონომიკურ პრობლემებზე რატო არავინ არ იღებს ხმას ჩვენ ამაყიერი ვართ ჩვენ არასდროს არ გავაპროტესტებთ იმას რომ ქვია მათხოვრობა ცხოვრების წესად რო გახდა მასაში ეს არაა პრობლემა თურმე ქუჩაში გამოსვლა და იმის თქვა რომ ქვია და გაჭირვებული არ წავა TikTok-ზე დადებ სურათს, წავა Facebook-ზე დადებენ სურათებს, გადააგზავნიან, გადმოაგზავნიან, ამას იზამენ, იმას იზამენ. ასე იქნება, ისე იქნება. და შემეციეთ, დამეხმარეთ. გამათხოვრებულია ცოტა ქვეყანა. იგი ჩამირიცხეთ, იგი ჩამომირიცხეთ, იგი გამომიგზავნეთ, იგი გამომიგზავნეთ. ვიღაცა დაქლიავებული, ვიღაცა ღვთისგლახა. მართლა იგი დუნაშვილის და ვიღაცა მეორე გამოსწირებულის ცხოვრებას უყურებენ 20 თუ 30,000 იმაში ლაივში. და ისის ვირეშმაგა ბინა მაჩუკე ოცნების დროშას ისის მათხოვარის დახვეწილი მათხოვარი მოგონი ერთი ბინა მოგვეცით ბიზინა არ არის ცუდი კაცი საერთოდ მაინტერესებდა არაფერი მაგრამ ამხელა ბიჭო ამხელა დაკლიავებული მასა რომ ამას უყურებს და ისიც რომ ამას გაიძახის აი ეს უკვე მაჩვენებელია საზოგადოების აი რაზეც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ აინტერესებს რა ვიცი ალბათ 2% 3% 4%-ს. არის თუ იმეს რაიმე კითხვა გაგაჩნიათ დამისვით და ეცდები გაგცეთ პასუხი. თუ არა და დაგემშვიდობებით.
ნუ რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, სხვათა შორის მაგ ამბავთან დაკავშირებითაც ხალბატონო მანანა, აი, ახლა მინდა ბოლოში ვთქვა 27-ში იმართება აქცია. აქცია იმართება ეხება ეს ყველაფერი ეროვნული პრობლემების საკითხს. პირველ რიგში დემოგრაფიას და მიგრაციის პრობლემას, რომ განადგურებულია ერი, გადაშენების პირას ავართ. როდესაც მიგრაცია გვჭამს, როდესაც აი ეს მთელი ჩათალახობები ხდება, რაც ხდება და მათ შორის ესეც რომ ქართველებზე, საქართველოს შვილებზე, ვისაც წინაპრები საქართველოში ყავს დასაფლავებული თაობებით აქ ცხოვრობდა, სიდუხჭირის გამო წასვლა მოუწია ქვეყნიდან, ესე დამამცირებელ გამოცდებს რო უწყობენ და 1000 უბედურებას. ერის ფიზიკურ დარჩენაზე აქ საუბარი, აქ არაა საუბარი რაღაცეებზე. 27-ში ამ საკითხთან დაკავშირებით იკრიბებიან. ახლა ვინმეს თუ უნდა საქმის გაკეთება მოვა, თუ ვინმეს არ უნდა საქმის გაკეთება არ მოვა და არც უნდა ეხუეწო რა. ბევრი დაიწყებს იმას, რომ მე უცხოეთში ვარ, მე აქა ვარ, მე იქა ვარ, იქ რო ვიყო ვიზამდი, იქ რო ერთი მეგობარი არ აქვს, ორი მეგობარი არ აქვს, სამი მეგობარი არ აქვს, ვისაც სამშობლო უყვარს. რომ ელემენტარული უთხრა და დადგეს ამ საქმეში. ვინმე ხო არ გთხოვთ ხნის მოცემას, ვინმე ხო არ გთხოვთ რამე. თუ ვინმე ფული გადაგიხადოთ იმაში, რომ საკუთარ ხმაზე, საკუთარი სამშობლოს გადარჩენაზე ხმას იღებთ. მიწის კანონთან დაკავშირებით, ყველაფერთან დაკავშირებით, ყველაფერი რაც ეხება ეროვნულ პრობლემებს, ამ ყველაფერთან დაკავშირებით ხდება შეკრება. 27 სექტემბერი 3 საათი. 15 საათი. აი რა თუ ვინმეს აქვს სურვილი, მივიდეს. ან მისიანი გაუშვას ვიღაცა. არ გადარდებს. უადარდებს. სდიე ბიზნეს და რაც იქნება ის. და როდესაც დაიწყებენ აბა შენი მშველი ვინ უნდა უშველოს ქვეყანას თუ პოლიტიკაში და პოლიტიკური ცხოვრება წვეთს ამ ყველაფერს და ხომ პოლიტიკური საკითხები არის პოლიტიკური ხრივ წყდება საქართველოს საკითხები პოლიტიკაში კიდე სუბიექტი თუ არა ხარ ძალა თუ არა გყავს ხალხი გვერდით 10 კაცი შეიგრიბე და იწივლე და იკივლე თუ საქართველოს ქვეყანა ერთი ადამიანის პროტესტსაც თუ რაღაცა ფასი კონდეს და ვინმესაც დარდებდეს უნდა შეიკრიბო ამ იდეებისთვის და ამ მიზნებისთვის მებრძოლი საზოგადოება და მერე უნდა მოითხოვო რაღაცის გაკეთება თუ ძალა არ აქვს გამოდი და იკივლე და იწივლე ერთ ადამიანმა ვის რა შეაინტერესებს ძაღლი ყებს ქარავანი მიდის არ ვიცი კი აი რა გითხრა შემოგევლემ კი მყავს 50000 თლათ არა მაგრამ ერთად თუ ავიღებთ ახლა Facebook-ის გამომწერებს და YouTube-ის გამომწერებს 50000-ზე მეტიცა 100000-მდეა ამ კატეგორიის 10% კი არა 1% რო დადიოდეს სიმართლე გითხრა ასეთ რამეებზე არაფერი გავიჭირდებოდა რუსთაველის ძეგლთან ქალბატონო თბილისში რუსთაველის მეტროსთან რუსთაველის ძეგლთან უმარტივესად მისაგნები არის არ ვიცი რატო არ დადიან არა დარდებ და იმიტომ არ დადიან მოსმენა აინტერესებს მარტო არ ვიცი სხვისი ხელით გადარჩენილი ქვეყანა უნდათ ალბათ თვითონ არ იხება ხო და შემოძმა უმრავლესობა რომ ნაცად და კოცად რო აზროვნებს და ეს ხა მე ერთი რაღაც თქვა მინდა იცით ეს საწოდავი დებილი იდიოტი მასა რომელსაც თავისი აზრი არ გააჩნია აქ ჩვენ გვაქვს აი ზომბ მასასთან საქმე რომელიც აი ნაცი და კოცია ჯერ ადამიანი ერთხელ იბადები ერთხელ კვდები ცხოვრებაში აქ კოცია ნაცი როგორ უნდა იყო მაგრამ საქმე ისაა რომ ეს ადამიანები არ აზროვნებენ მაგივრად სხვა აზროვნებს მაგათ თავში უდებენ და ერთი გელაპარაკება TV პირველის და ფორმულასანით მეორე გელაპარაკება იმის რა ქვია ტელეკომპანია იმედის და იმის რა ქვია პოსტივის ენით თავისი აზრი არ აქვს დედამოწყობს რო იაზროვნოს აი ახლა ამაზე ხო იქნება საუბარი ახლა გეტყვის რომ აი ოცნება კორუფციას ებრძვის და აბა როგორ თავად რა შედეგები უნდა მოყვეს ამის კითხვას არ დასვამს ამაში დამნაშავეა მთელი სახელმწიფო სისტემა დამნაშავეა მთელი მართველი ძალა დამნაშავეა ახლანდელი ლიდერი
ყველა ესენი დამნაშავეები არიან. ამაზე არ დაგისვამს, ამ კითხვას არ დასვამს. აი სამართალ დამცავი ორგანოები გამოიძიებენ დავილოდოთ გამოძიებას ღმერთმა დალოცოს ბიძინა 41. აი ასეთ დებილიზმს გეტყვის. და შენ ნაციონალი ხარ ამას თუ ამბობ. მე გეუბნებით ისე როგორცაა. ძალიან კარგად ვიცნობ ქართულ სოციუმს, ქვეყნის გარეთაც და ქვეყნის შიგნითაც. ძალიან კარგად ვიცი ამათი აზროვნება და ძალიან კარგად ვიცი ამათი პროგნოზირება, ამათი იმისი რა ქვია, გაჩლუნგებული ფსიქიკის. შენ თუ გინდა მოკვდი ამ ხალხისთვის არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. არა აქვს. ეგზალტირებული ბრბოა. ეგზალტირებული ბრბოა არის და იმით. ეგერ გიაბესაძე თავი დაიწვა თავის დროზე რუსთაველზე ქართველები ერთმანეთს უნდა ხოცავთ. იმიტომ ეგზალტირებული იყო იქაც ბრბო. ეგზალტირებული. რომელი ეგზალტირებული ბრბოც მიდიოდა საკუთარი ქვეყნის დასაქცევად. რო დაიქცა ქვეყანა, აგერაა შედეგი. ცხონებული თვითონ ვერ ხედავს, მისი სული გაიგებს, ხო? რომ მართალი იყო. რომ ადამიანი კიტოვანს, ადამიანი სიგუას, ადამიანი იმას რა ქვია, ჭანტურიას და ამათ იოსელიანს და ამათ არ უნდა გაყოლოდა ეროვნული ხელისუფლების წინააღმდეგ ტყვის სასროლელად, მით უმეტეს და დაიწვა ადამიანმა პროტესტის ნიშნად თავი. დღეს არც იციან მის სახელი. ინიციატივა რო უთხარით იმას, რა ქვია, შევთავაზეთ, რომ დავდგათ, უბრალოდ სულ მიტინგებია და სულ ერთმანეთის ხოცვა-ჟლეტვა არის რუსთაველზე. და დავდგათ. 9 აპრილის მემორიალის გვერდით, გია აბესაძის ძეგლი, ან ბიუსტი, რომელზეც იქნება წარწერა გაკეთებული, რომ მე ვიყო უკანასკნელი მსხვერპლი. და რომ არ დახოცოს ხალხმა ერთმანეთი. უი არა. ეს როგორ? მისი ძეგლი როგორ უნდა დაიდგას? სუიციდისკენ მოუწოდებს ხალხს, ეს დაჟილი არის ღვთიურად. ხოცებს იგი ადარდებდათ? ეს არის ეს მით ხოცმა იცის, მამებს გავსი. მე კალაძეს გააგები ამ დაყლეებულს რამეს. მაგის საერთოდ რა ღირებულებაზე ელაპარაკები? დემნა გვასალია ყავს იგი რა ქვია. საპატიო თბილისელი. გამოსავალი ვინმეს თუ გაინტერესებთ, აგერ 27-ში იკრიბება ხალხი ვისთვისაც სამშობლო მეტი ღირებული არის ვიდრე პარტია და მიდით იქ. აი ესაა გამოსავალი. და მიდით იქ. თუ გინდათ. თუ არ გინდათ, ვიცია და იყავით და აკეთეთ თქვენთვის რაც გინდათ. გინდა არჩევნებზე იარეთ, გინდა რაც გინდა იგიარეთ რა. როგორ უნდა ვიყო ჩემო ძმაო, ამას რო უყურებ და შენ ქვეყანაში და არაფერი კაის განცდა არ აქვს. არც იმის იმედი და არც იმის ფიქრი რომ ხვალზე გრამი შეიცვლება, ვიდრე ამ დაკლეებული ხალხის ტვინში არაფერი შეიცვლება, როგორ უნდა ვიყო? ასე ვარ. ხო და შემოგევლე, კაი ხალხი რო ვარ დარჩენილი, ვინცა ვარ დარჩენილი ძმაო, ეს მაინც არა პარტია და ეს მაინც არა რაღაცა და ეს მაინც არის მიზნები, ეროვნული მიზნები არის, რომელსაც ჭირდება განხორციელება და დავიწყოთ, რამდენიც ვიქნებით, როგორც ვიქნებით, ზოგი აქედან, ზოგი იქედან და შეიძლება რაღაცა სასიკეთო შევცვალოთ. ასე არაფერი არ გამოვა. არ ვიცი შემოწმო რა იქნება 4-ში. როგორ იქნება ვერ გეტყვი. არც იმას გამოურიცხავ, რომ ისეთი რევოლუცია იყოს, როგორიც იყო 2003-ში ხელისუფლების გადაბარება, როგორც გაუღო, იმან რა ქვია, უშიშროებამ კარიბი იმას სააკაშვილს. და ვარდების რევოლუცია მოახდინა. ახლაც შეიძლება მსგავსი გათამაშდეს. მაშინ მარტო სააკაშვილი არ მოდიოდა, მაშინ სხვა ბევრი ძალები მოდიოდნენ, მაგრამ მე ბოლოს როგორც დარჩა, ისე დარჩა და გათამაშდება. ამბობენ არ იქნება რევოლუცია, რა მშვიდობიანი გადაბარება იქნება და არც ამას არ გამოურიცხავ ზოგადად, რა გითხრა, რა ვიცი. მე რა ვიცი, რა თავში ჩადებული. ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ყველაფერი გამორიცხვა ამ მომენტში არც არ შეიძლება. კარგი და გემშვიდობებით, ახლა მშვიდობა მოგცეთ ხომ ერთმანდა.
კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს ქვეყანა არის თქვენი, ჩემთან ერთად, არის ყველა თითოეული ქართველის, ყველა აქ ამ ქვეყნის როგორც ჭირზე, ისე ხინზე და როგორც ვალზე, ასევე დოვლათზე ხმის ამოღების უფლება. და არავის არ აქვს ეს მიისაკუთროს. ამიტომ ყველას შეგიძლიათ ხმა მოიღოთ და თქვენი წილი საქართველოსთვის იბრძოლოთ. არა მარტო ტერიტორიისთვის, არამედ ფინანსისთვის იქნება თუ რისთვის იქნება თუ რისთვის იქნება. იბრძოლებ გექნება. არ იბრძოლებ არ იქნება. არ დაგვილი ვარ ჩემო ძმაო, იმიტომ რომ ერთი ადამიანი მაინც რო შემოbrunდეს, მაინც დიდი მიღწევა. და ერთზე ცოტა მეტი არის შეუბრუნებული სასიკეთოსკენ. კარგად ბრძანდებოდეთ. ნიჰილიზმში ვერ ჩამაგდებთ, გამორიცხულია. მაინც ყოველთვის არის შანსი იმაში, რომ რაღაცა შემოbrunდეს. როგორც იბრძვი, ისე გიფასდება. ყველაფერი. როგორც ერთან, ისე ბერთან, ისე ღმერთთან და ყველასთან. ამიტომ მოდი შენ სამყევი ამ ყველაფერში და ჩავარდები ნიჰილიზმში და თუ თავში არაფერი არ შედის, ერთის თავში მაინც ხო შევა და 100-დან ერთის თავში რო შევიდეს ძალიან დიდი ძალა. კარგად ბრძანდებოდეთ.